კოლეგას, ნიჭიერ პოეტს და ასევე კარგ პიროვნებას, კარგ ადამიანს ბატონ გიორგი კეკელიძეს. ეს შევიდა ჩემი ლექსების კრებულში. ვინ არის? ეხლა ვიღებთ უკვე, ხო? ვინ არის? ვნახე, ვიფიქრე, ვინ არის? რჩეულობის ტვიფრი ასის. იერი ნაქვთავს სიწმინდეს რასის. მზერა რიდიანი ქართული, საუბარი მშვიდი ხატული, მიმოხრა წვართი დენდის ზედ დართული. ვინ არის? აი შეკითხვა მარადი. ეს არის მისი სავიზიტო ბარათი. არა თუ დენდია ოდენ, იგი პოეტია, თან მეცენატია, ის ხელდასხმულია, მე სიტყვე სმურია მაგიურ ნექტარით, მისი სამანები ვერ იზომება ჰექტარით. არც რა არშინით, არც შინვით მეზირი, არ უსახოვნებს ნიღაბით გრიმით, კულტუროსანია და პილიგრიმი, არა თუ მარტივი, მზერა აქვს მხედი, ჰორიზონტს მიღმა, საჭიროებს წვდომას მრავალშრიანს. სიტყვა მაძღარია მითოსურ ფანდებით, სჩანს მის სულს არშია და მას იხილავთ ნაირგვარ ფორმატში, ბეჭდურით არ ტივით. ვნახე, ვინ არის? იერი ნაქვთავს სიწმინდეს რასის, მზერა ქართული და ზედ დართული მიმოხრა მწევარის, თურმე პოეტია, სიტყვის მძევალი, ეს არის მისი სავიზიტო ბარათი. და ვინ არის? პასუხიც გაეცა შეკითხვას მარადის, ვინ არის?